გაგიძლიერდება პელვიკ კუნთები, არ იქნება შაშარდი გზის ინფექციები. Იმიტომ ძლიერი როცა კუნთი არის, არ იქნება ეს პრობლემები. Და რასაც გითხარი, სიმინდის ულვაშები, წითელი მოცვი, ან შავი მოცვი, მაგის წვენი დალიე, ქინჯის ჩაი დალიე. გამარჯობა მეგობრებო, შაშარდე გზის ინფექცია. ცხოვრების ნებისმიერი ასაკში ადამიანს შეიძლება შეხვდე ეს ინფექცია. Მაგრამ ასაკიანში უფრო მეტად არის ეს პრობლემა და ქალებში, რა თქმა უნდა, მეტი. თქვენ რომ მიდიხარ ექიმთან, მაგისი დიაგნოსტიკა გამოდის, რომ ინფექცია არის, ანტიბიოტიკები გაგივლის, მორჩა ანტიბიოტიკები, ისევე ისე პრობლემა. მაგისი სიმპტომები რა არის, მაგისი სწორე კურნალობა სახლის პირობებში რა არის დღეს და მაგისი ვარჯიში რა არის, დიაკ მეგობრებო, ვარჯიშით გამოვა მაგისი კურნალობა. არის სახლის პირობებში 2-3 რაღაცა, რომელიც უნდა დალიო და უნდა ივარჯიშო და გაგივლის საშარდე გზის ინფექცია. კაცებშიც და ქალებშიც. კაცებში პროსტატის პრობლემაც არის ხოლმე, რომელისთვის მიზეზი გამოხდება მერე ინფექცია. მოდი დავიწყოთ. ჯერ რატო ეს პრობლემა? პირველი მეგობრებო, ადამიანი იკავებს დიდი ხანი შარდს. მიდიხარ სადღაც მანქანით, 3-4 საათი გზა არის, დალეული გაქვს წყალი და გინდა შარდვა. მაგრამ ადამიანი ფიქრობს, სანამ მივალ იქამდე, იქ რო წავალთ, იქ ვიშარდავს. შეიძლება გამე მოგინდება შარდვა, მაგრამ გეძარება ადგომა და წასულა. ჩათვალე, რომ მომავალში თირკმელებში კენჭები და საშარდე გზის ინფექცია, ან პროსტატის პრობლემა კაცებში ელოდება. თუ ეგეთი საქციელი გააქვს, რომ იკავებს, კაი, 1 საათი მერე წავალ. ან დაგავიწყდა და მერე წავალ. არადროს. არადროს არ უნდა გააჩერო შარდი. გინდა პირდაპირ მიდიხარ, სადაც გინდა ხარ. მეორე მიზეზი არის მეგობრებო, კუჩის შეკრულება. Რა სხვა, რა კონტაქტია კუჩის შეკრულება და შაშარდებუსტის, ანუ ინფექცია, ან შარდის ინფექცია. კი ბატონ, შუაში კი არა, თავარი მიზეზიცა. ადამიანი, ვისაცა ქრონიკული კუჩის შეკრულება, დიდი ხანი რო გაგრძელდება, ბუასილი და საშარდე ბუსტის ინფექცია, ან გზის ინფექცია, 80% ჩანსია, რომ მოიტანოთ კონსტიპეიშენმა თქვენი ინფექცია. იმიტომ რომ თუ გააქვს საშარდე ბუსტის ინფექციები, მალე-მალე ბრუნდება, თქვენ კუჩსაც მიხედე. მოხმედება კარგად უნდა იყო, ყოველდღე უნდა იყო კუჩის მოხმედება, არა 3 დღეში ერთხელ ან 2 დღეში ერთხელ. მესამე მიზეზი მეგობრებო, თირკმელაში თუ არის კენჭები ან ქვა. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რომ დაიწყება შაშარდე გზის. მოთხე მეგობრებო, ასაკი. როცა ადამიანი ასაკში მიდის, გინდა ბიჭია, გინდა გოგო, ანუ კაცი ქალი. შაშარდე ბუშტი, ესეს ჩვენი ერთ-ერთი კუნთია. და როცა ადამიანი ასაკში მიდის, კუნთი არის სუსტი. კუნთი სუსტის გამო კონტაქტში არ არის ჩვენი ნერვეზული სისტემა. ჩვენი ტვინი ეუბნება, ეხლა ეს გვინდა, ეხლა ეს გვინდა. როცა სუსტია ასაკში რომ მიდის ადამიანი, კონტაქტიც ნელ-ნელა სუსტია და ხანდახან იკარგება კიდეც. გოგინახი, ადამიანი ხანდახან ვერ სიყავებს შარდი, ისე გადის. ჯოგი ადამიანი გრძნობს, რომ შარდში მინდა და ვერ მოდის. ეს ყველაფერი ერთია მეგობრებო, სიმპტომია, რომ ინფექცია გაქვს ან კონტაქტში არ ახარ. ეს კუნთიც უნდა გავაძლიერო და ვარჯიც, 3 ვარჯიშია სულ, იმ 3 ვარჯიშით ჩვენ გავაძლიერებს ჩვენი პროსტატა, კაცის პროსტატა და ქალის შარდის ბუსტის. და სიმპტომები რა არის? ეხლა ადვილია მაგი სიმპტომები: სუნიანი შარდი, მუქი ფერის შარდი,
Cveti cveti musula, napori ara, cargat, cargat armodis, argak mako filips, ro, vishardet, midihar sharci, da armodis shardi, da chamo, an raund da dalio da mian, ma magisi, sakli spiro bepsi, cornaloba, rogoritske ba megobrebu. Pirvel rikshi, aris citheli moțui, cranberry e jachian, englisurat, memgoni cartulat, citheli moțuia. Citheli da șavi, orive moțui. Șegizlia, magizi cueniga aketo. Da ablenderet, da dgeși, ertchel, nevis meritros, auxileblat, dali. Meore, are simindi. Simindi cogina, chia me govoreu. Simindis uluașebi. E simindis uluașebi. Gațale, da moharșeț calși, erti cihaț cali, roța, nahevari darceva, dalie simindis uluașebis cueni. Rodis unda dalio, nebis meri droșeileva dalio. Ramdeni cani unda dalio, sanam problema gaak manam de unda dalio. Ide sezonis mekudit megobrevo romeli citrosi segizlia. Mandarini, portocale, limonis cueni, unda dalio. Citrosi cueni, secunis, bustsi esidic, anu, mjavi anuba. Dar roța metim javianova aris im adgilzero ekneva bacteria arda agrovdeba. Arikneva im gzaze bacteriebi, cudi bacteriebi arda agrovdeba da ikneva gza subta. Kide ari kola saak saakshi kinji, da kola sezonza ishoveba. Kinji chai sheizleba daliot, kinji garetske kargat, erti jikhashi mokharshe, kargat erti kutituti mokharshe, da dgeshi order dalie. Kinji chai dale bismere berger takwal sharchi anu gaiks ne bagza da upro kargat gakhwal magram unda itsode megobrebo tu gakes problema me koltvis vambos ro ramdenis organizmi tkhob imdeni unda dalio tskali magram am shentkhovashi tken bevri tskali unda dalio da akhlobit 3 litra tskali mains unda dalio unda khonde tan botli an da gene saathebshi ro Droa, scalis, programe biarsebob, da, clobit, 3 litra scali, unda dalio, ro, gacmindo, es, shardis, gzas, citeli moțui, megobrebo, zalian magaria, meciunul lataris, colebebi, chartarebuli, ro, shuelis, martla shuelis, am problema. Da, tu vershovlob, arari sezoni, ikideba vitamine bis formit, botlepsi. Mașin ce gidlia, nebis miri site-i dan, gamo i cero, da, instructis mikhedvit, rasas doza ceria, imis mikhedvit ce ileba dali. Es problema me govrebo, khandakan baușeb sa saak, gogo eb supro, egeti patara baușebi, romeli toalesi daz doma, zer akhali daitskot, da, gacmenda arician, da, baușii khandakan gogoro ari, uknidan cin cmendaus, uc zero gadis, Da bacteriebi midis shignit mere. Shasharde gzas. Infekciis patara baushepsi ert-erti mizezia. Khandakan gogu baushi tiris da mizezi ver povlos. Khovergetqi tsvama ghanra tiris. Mikhede baush astavle koveltvis tsinidan ukan gatsmenda. Koradgeba unda miaktsio. Chven ki stavlo astavlit baushepsi ese unda, maram baushi aketebs ese tu ara eses kontrolia. Coveltuis, ținidan, uca. Echla vargișii megobrebo. Es vargișii daic mareba kaceps, dakhaleps, sashardi, gzis, kuntebi. Gazlirebași, plus kacebis, sexualuri, anu erecțis problema da, anu sexualuri problemebis vargișii țari. Magram, ari es vargișii, șueni pelvic, anu esadgili, saidan sashardi, prostata, Cați da cali sexualuri organoe viruaris, magis cuntiro zlirigo. Is cuntiro zlirig neva. Asa xiro mi dihar es asocovani probleme vițaric neva. Modi davizo. Pirveli vargisi ame gobrevo, aige egeti patara rbili rame balisi, da dade orive muclis queși, da șignit unda miuțde. Miat. Anu, nahe? Șignitam cares. Pirda pir, i gruzunoept, tuen ak, sașarde,
gza da bushtebis gzarvaris pelvic chveni kunthebi ari esa es tu zlieri ikhneba megobrebo asakshi ro shedikhar shashardis problemebi shashardis bushtis an katsebshi prostatis problemebi ari ikhneba es aris varjishi megobrebo shignit nahe da sheileba ikankalo tavidan da tu vinme akhalgazda aketebs am varjish da esi daitske da ikankali daitskes ჩათვალე რომ აი ეს აქაური ეს სისტემა სუსტი გაქვს ჭირდება გააკეთე ესა შიგნით მქარეს აქ გრძნობთ პირდაპირ გააკეთე შიგნით 10 დაითვალე და დატოვე კიდე შიგნით მქარე კიდე მიაჭექი 10 დაითვალე და გაუშვი ესე გააკეთე თავიდან 10 ჯერ Da, ekhla da itskeba meore varjishi. Meore varjishi megobrebo, ari. Ak dade kheli. Da, unda isuntkho ramdenas sheileba grma. Da, es suntkhva unda daagrovo mutselshi. Ara ak mkerdze. Mutselshi, nakhe? Gaușui. Ac da agrove kelebi a iese ac. Ese da aglobit ați zera ketev, dar oța mie ciuebi și gitlia moi mato es da keteva. Mesa me varjishi ari megobrebo, Da, în ახოთ კარგად თქვენ. Pehebi, აი ესე. Რა შეგიძლია მოიყვანე ახლოს. Დაიჭირე ესე pehebi და ესე. Pepelasავით. Გაგიძლიერდება pelvic კუნთები. Ari ikhneba shashardi gzis infektsiebi, imito zlieri rotsa kunti ari, ari ikhneba es problemebi. Da rasas gitkhari, simindis ulvashebi, tsitheli motsvi, an shavi motsvi, magis tsveni dalie, khinjis chaye dalie, bevri tskali dalie, da tsadero egeti ადგილზე ნაკლებად წახვიდე სადაც ბევრი ხალხი იმ ტუალეტებში იქიდან იწყება ბევრი ინფექციების დაგროვება მეგობრებო იმედია მოგეწონა გააზიარეთ მეგობრებში გამოიწერე არქი ყოველთვის იკავი ჯანმრთელი და ბედნიერი აი ესე აბა კარგად